ჯერ შეიცადეთ ვიდრემდე წახვალთ მათ ხმევინეთ ეს ორი სიტყვა მე ვენეციის სახელმწიფოს გამგებელთათვის გამიწევია სამსახური თვითონ ციცია მაგრამ ამაზე არას ვამბობ მე გთხოვთ მას მხოლოდ თქვენს წერილებში რომ აუწყებთ ამ ბეთ შავ ამბავს მიწოდეთ იგი რაცა ვარნე ნურც რას მოუკლებთ და ნურც არაფერს მოუმატებთ გაბოროდებით სთქვით იცოდა თქო სიყვარული მან ჭეშმარიტი თუმცა არაბრძნული ვერასწლევდა თქო ეჭვიადვილად მაგრამ რაკი გულს აუვსებდნენ ეჭვიანობით მიაღწევდა თქო უკიდურეს მრისხანებამდე სთქვით მსგავსად თქო უგუნური სინდიელისა შორს გადასტყორცნა მარგალიტი უძვირფასესი მთელს იმის თემზე იმის თვალთა დამონებულთა ტირილს არჩეულთ უხვად ცრემლი გადმოსდიოდათ როგორც ფისი თქო სამკურნალო არაბეთის ხე ეს ყველაფერი აცნობეთ მათ და დაუმატეთ რომ როცა ერთხელ ალეპოში ოსმალი ვინმე თავს რიდეთქმული სიამაყით გულზე მოცული ვენეციელს სასცემდა ერთსა და მის ქვეყანას უშვერი სიტყვით აგინებდა მივწვდი მე ხელში მკოფად ძაღლსა წინ დაცვეთილს და დავკალა ამან არ შეგაცდინოთ მე ხანძრი არ გახლა დიდი დრო გავიდა მას შემდეგ ძალიან დიდი დრო ვერ ამცნობთ ვერა ალბათ ვერა მე ვარ საბა ტაბიძე დიახ ის დიდი არტისტი როგორც მაშინ წერდნენ ხოლმე
საბა ტაფიძე 28 წელი გავიდა მას შემდეგ რაც სამუდამოდ დავრტოვია ეს ჩემი სიხარული ჩემი სიცოცხლე სიყვარული აი ეს ჩემგან სისხლთან თხეული სცენა რას ადრევად მომიხდა და მშვიდობება ამ ჯადოქრულ პროფესიასთან უბედურმა შემთხვევამ დამაკოჭლა ნახევრად სმენა დამიკარგა და როგორც ასეთ შემთხვევებში ხდება ხოლმე დირექციამაც არ დააყოვნა და შემომთავაზა დიდის პატივითა და მადლიერების გრძნობით პენსიაზე გასვლა რა უნდა მეკრა აი 28 წელი გავიდა მას შემდეგ 28 წელი და მთელი ამ ხნის მანძილზე ერთხელაც არ შემომიხია თეატრის კარები განაწყენებული ვიყავ და მიტომ ერთხელაც არ დამიდგამს ფეხი აი ამ სცენაზე მაგრამ მთელი ამ ხნის განმავლობაში არ ყოფილა არც ერთი წუთი ისეთი როცა ოცნებით გონებით და ფიქრებით სხვაგან ყოფილიყავ თუ არა აქ ამ ჯადო და მირონცხებულ სცენას აი ნათქვამია რომ მადლი კენი ქვაზე დადე გამოივლი წინ და ხვდებაო ახლა მას მე რაზე მოგახსენებთ ამ ბოლო წელიწადმა სულ გადამრია კაცო სულ გადამრი ეტყობა უკვე მიხმობენ ქვევით თუ ზევით სულ ერთიანი კანი ხოდა აი ამ თეატრში აქ ნახევარი საუკუნე მოილია ორმა ჩემმა მეგობარმა მე ხანძრე რაც მართალია თავის დროზე მათთვის ბევრი სიკეთე გამიკეთებია ძალიან ბევრი და აკი დამიფასდა კიდეც და აი როცა ძალიან გამიჭირდა და ვეღარაფრით ვეღარ დავიოკე ეს მოწოლილი ცეცხლი და ქარიშხალი მოიხმე ჩემთან სახლში გაგეცინებათ სახლს რას ვეძახი მოიხმე ჩემთან აი ხანდაზმულ მარტო ხელა მოხუცთა სახლში ცხოვრობ სხვათაშორის შესანიშნავად მშვენიერი სახლია იქ მოიხმე ის ჩემი ორი მეგობარი და უთხარი ბიჭებო ცუდად არის ჩემი საქმე რაღაც საზიზღარი წინთა გრძნობა მაქვს ეტყობა დიდი დღე აღარ მიწერია და ისე ნუ მომკლავთ რომ ერთხელან ორჯერ მაინც არ მანახდეს ჩემი საყვარელი სცენა დარბაზი ოღონდ ერთის პირობით მარტო უნდა ვნახო მარტო გამიგეს ხომიც ვაშკაცურად და ადამიანურად გამიგეს და ნება დამთეს რომ ხანდახან ორშაბათობით როცა ისინი იმორიგეობენ თითო საათი მოვიდი აქ თეატრში მარტო როგორც შევთანხმდი წინასწარ და აი დღესაც ეს მოხდა პირველად მოვედი აი აქ ვარ ღმერთო ჩემო ისევ აქ თქვენ გეშინიან თავს არ შეგაწყათ მე რაღაცას მოიგონებ ჩემთვის რამდენიმე ეპიზოდს განვლილი ჩემი შემოქმედებითი ცხოვრებიდან ისე ყოველგვარი ცნამელებისა და ქვითინის გარეშე მაშასე ღმერთო გამახსენე პირველად რა იყო სულ პირველად განა შეიძლება დავიწყება აი ქიჩდა ხოლმე მეხუთე რიგში ყოველთვის ჩვენი ხელმძღვანელი თეატრის ხელმძღვანელი და მთავარი რეჟისორი და საერთოდ ყველას ხელმძღვანელი და გამზრდელი აი მეხუთე რიგში
ეს იყო მისი მუდმივი ადგილი რეპეტიციების დროს. მაშასე ალბათ ამ 53 წლის წინ პირველი რაც დამამახსოვრდა ის იყო რომ იგი დგამდა შილერის ინტერანოს ყაჩაღებს. მიდიოდა რიგითი რეპეტიცია სცენა სალუდეში. თუმცა რიგითი რეპეტიცია მის რეპეტიციებზე არ ითქმოდა, მაგრამ პირობითად ასე ვთქვა. სცენა სალუდეში. ახალგაზრდა მსახიობებს, მაშინდელ სტუდიელებს რაღაც ამოცანა მოგცა ამ ჩვენმა ხელმძღვანელმა. როგორც ჩანს, არა უშავს ისე შევასრულეთ ეს ამოცანა, იმიტომ რომ როცა დამთავრდა ამ სურათის რეპეტიცია, გვითხრა, სარევით ხმა ჰქონდა. გვითხრა რუსულად, რუსეთში ჰქონდა განათლება მიღებული და უფრო ხშირად რუსულად ლაპარაკობდა სპასიბა, ნიპლოხო, ახალგაზრდაო და მე მომართა განსაკუთრებით თქვენ პერსონალური მადლობა. კარგი იყო, კარგი, почти здорово. კინახამ გავგიშდი. ხვალ ისევ ამ სცენას გავივლითოთ. მოშწიძი და დავიშალეთ. მივდივარ და უცებ გამაჩერა ახალგაზრდა მოითმინეთ მოდით აქ ჩემთან. Как ваша фамилия? მე გავშტერდი. საერთოდ ასე მომდიოდა ხოლმე, როცა მასთან ახლო ვიდექი ან რაიმე შემეკითხებოდა, რაღაც მომდიოდა. უბედურება. გავშტე. ნუ რა მოგივიდა კაცო, რა გვარი ხარ მეთქი გეკითხებ. მითხრა. მე უთხარი ჭონჭოლეიშვილი. რაც ვიყავი გვარად. თუ პრატიონა. რა არის რა გვარია კაცო, მე ამ გვარით როგორ უნდა იმუშაო ხელოვნებაში. Надо срочно менять фамилию. Да, так будет лучше. Мыца дедашени რა გვარია? კიდევ პაუზა. კაცო, რა მოგივიდა? დედა ჩემი მე უთხარი ჯლუნტიაშვილი. Какой несчастье, боже мой. Кадирия კაცი. მოკლედ აი რა მეუბნება. ერთ კვირაში ახალ პასპორტს მომიტან ახალი გვარით. მე ყველაფერში დაგეხმარები დღესვე დავრეკავი აღმასკოვში თუ საჭიროა თვითონ დაგიძახებენ და სიტყვით ამაზე დავამთავროთ ლაპარაკი. იდი. ვაიშენ საბაჭონჭოლეიშვილო რა შვებია. მთელი დღე თითქოს ბურანში ვიყავ ისე დავდიოდი. საღამოს სპექტაკლის შემდეგ ჩვეულებრივ სავახშმოთ არადასალევად არავითარ შემთხვევაში მე თავიდანვე. სავახშმოთ შევედი ერთ პატარა რესტორანში. საქმე ისა რომ მე ნაქირავებ ოთახში ცხოვრობდი და სწორედ იმ სახლის ქვემოთ იყო ეს პატარა ვითომ რესტორანი. და ეს ვითომ რესტორანი განსაკუთრებით მას შემდეგ შემიყვარდა, რაც გავიცანი ბატონი გალაქტიონ ტაფიძე. ეს ყოველ დღე შემოდიოდა ხოლმე იქ 2 საათი იჯდა ხოლმე მარტო და მე ისევ წავიდოდა და ერთხელაც შემთხვევით გავიცანი რაღაცნაირად და მას შემდეგ თითქოს დავმეგობრდით კიდეც. აი როგორი შეიძლება ყოფილიყო მეგობრობა მასა და ჩემ შორის. დავმეგობრდით კიდეც და ხშირად მიწევდა ხოლმე თავისთან სულ. რატომღაც სიამოვნებდა ჩემთან საუბარი, ალბათ უფრო იმიტომ რომ თავის ლექსებს უკითხავდი ხშირად და ეს უხაროდა ეტყობა. სხვათა შორის ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ მე პირადად ვიყავი იმის მოწმე, იმ ამბის მოწმე, რაც აიეხლახან ამას წინათ ჩვენმა შესანიშნავმა საყვარელმა პოეტმა მურმან ლებანიძემ ლექსად დაწერა, თუმცა ამას დაწერა არც ქვია, ლექსად ჩამოასხა. რა ქვია, ლეგენდად დარჩეს, ასე ქვია, ლექსი იცით ალბათ. თუ გნებავთ გაგახსენებთ. საოცარი ისაა, რომ ერთი წაკითხვისთანავე დამამახსოვრდა თითქმის ყველა სტრიქონი. გაგახსენებთ მაინც, მაშასე ლეგენდად დარჩეს. გალაქტიონი ტიციანთან ყოფილა უბრად. ტიციანს თავის მეგობრებში ქონია სუფრა. დაიჯდა თურმე ჩვენი დენდი, საერთო ჯამთან. უხორცო იყო, ცოტა სვამდა და ცოტა სჭამდა.
გალაქტიონი შემოსულა დუქანში ამ დროს მარტო დამჯდა რა მარტო სული და უსვამს მარტოს არ მიუხმია ის ტიციანს არა და ასე უბრად უხერხულად კარგახანს მსხდარა უცებ მახლობლად პურს ნაჭამა რეგონების ჯგუფი ერთ-ერთ რეგონს გალაქტიონთან მოსვლია ჩხუბი პოეტი მეფე ვერ მიმხვდარა რატომ და რისთვის უკადრებია რეგონს სიტყვა რეგუნული მისთვის აფეთქები აქ უეცრად ტიციანს დენტი წამოვარდნილა ჩვენი ლორდი და ჩვენი დენდი დაუდგამს ჭიქა შეუხსნია კისერზე ბანდი და უხეთქია რეგუნულ შუბში რეგუნისტის კვარტი და დარევიან პოეტები ერთპირად რეგუნებს და ჭახაჭუხი შესდგომიან ბოთლებს და ნეკნებს და როცა ჩვენი ლომკაცები ბრძოლით გამძღარან დაუფრენია თხებივით და ომი დამცხრალა ტიტე ძამიკო შეშლილივით აყვირებულა გალაქტიონი და ბავშვივით ატირებულა ორ პირის ფშანზე გაზრდილ ბიჭებს უეცრად გული ამოშტომიათ ხვევონა კოცნა შექმნილა ძმური გადმოსცვენია შვების წრემლი ტიციანს მისით რაც ეკნებოდა ცამდურავი იციან ვიცი დიდი ბავშვები ამდღარან და დამსხდარან ერთად და პოეზია უთქვამთ პირველ საერთო ღმერთად ამას გადასარევია ბოლო ეპილოგი ესე იგი ასე მთავრდება პაოლოს გარდა ამ საქმეში ყოფილა გოგლა თქვენი მიხდით ალბათ პაოლო იაშვილზე და გოგლა ლეონიძეზე ლაპარაკი პაოლოს გარდა ამ საქმეში ყოფილა გოგლა ყოფილა სმა და გადარევა ყოფილა ოხრა ეს ყველაფერი მე მიამბო არაგვში გალამ და თუ უმატებ ანუ ვაკლებ ან რამეს მალავ არა მიიყოს ის წარწერა სულით და გულით იქ იმ სარდაფში მიღებული ღვინო და პური გული გულს იცნობს ხონე ხონეს მარჯვენი მარჯვენს ლეგენდა დარჩეს მეგობრებო ლეგენდა დარჩეს აი შვენიერი ლექსი მომაგონდა და სხვათა შორის უნდა ისიც მოგახსენოთ რომ აი იმ რეგონების ნეკნების დამუშავებაში მცირეოდენი წვლილი მეც მიმიწვის იმიტომ რომ მოგახსენეთ პირადად ვესწრებოდი ნუ ამას დავანებოთ თავი და მაშინ იმ დღეს შევედი სპექტაკლის შემდეგ ამ რესტორანში და არ გაგვულია 10 წუთს რომ შემოვიდა ბატონი გალაქტიონი ოდნავ ნასამი როგორც შევდა ხოლმე ნუ მე მიწვია თავისთან მივედი დავჯექი ვარ კრიჭა შეკრული ხმას არ ვიღე მიხვდა იმ წუთსვე მიხვდა რომ რაღაც ცუდი რამ მჭირდა და გითხა რა შეა საქმე და ისეთნაირად ვკითხა რომ უარიც ვეღარ უთხარი და ბოლოს გამოუთხდი უთხარი აი ასე და ასეა გვარის გამოცვლას მთხოვს ჩემი ხელმძღვანელი მეთქი და თანაც საკმაოდ კატეგორიულ ფორმებში მეთქი და გენახათ რანაირი ხარხარია უტყდა მოკვდა კაცის სიცილი მე რო უცებ მოსყვიდა ეს სიცილი და თქვა რომ ნუ რა სიზამუგა დამიწყო დამშვიდება აი ასე აი ისე და ბოლოს მაინც იქამდე მიმიყვანა რომ ცოტა მართლა ვიგრძენიო რომ დამშვიდი რა მე ერთი ჭიქა დამალევინა მეორე ჭიქა დამალევინა ცოტა მომედი ხაზეს და მე მითხრა იცი რა გითხრა ძამიკო ესე იცოდა ძამიკო ეს მის ცნობილი სიტყვა შენ ახლა ისეთ გუნებაზე ხარ ისეთ ხასიათზე რომ ალბათ ძალიან კარგად წაიკითხავ ჩემს მესაფლავესო გახსოვს მესაფლავეო ხა ვინ იყო მაშინ ისეთი ასე თუ ისე ნორმალური ახალგაზრდა რომ მესაფლავე არსებობდა ხო და ძალიან გთხოვ წამიკითხეოდა ხო ნუ გალაქტიონთან უარის თქმა გალაქტიონისათვის უარის თქმა როგორ შეიძლებოდა და წავიკითხე მაგრამ საქმე ისაა რომ დავიწყე თუ არა კითხვა იმ წუთში მიხვდი რომ აი ასე არასოდეს არ წამეკითხა და ალბათ ვერც ვერასოდეს წავიკითხავდი დაუმთავრე კითხვა ხედავ გალაქტიონის ზის გახევებული თვალები ცრემლებით აქვს ავსე და რაღაც იქეთ გაურკვეველი მიმართულებით იყურება არაფერს არ ამბობს რაღაც მკვდრული პაუზა
შემდეგ დინჯა წამოდგა, ჯიბიდან ამოიღო ფული, დასდო მაგიდაზე ეს ოფიციანტისათვის, მოტრიალდა და გავიდა მინის კარებისაგან, მივიდა კარებამდე. მე შევწმუნდი ახლა არც გრძნობ რომ რაღაც სხვანაირად წავიკითხე, უფრო კარგად ასე მგონია, მაგრამ მისგან არც კარგი იმასმეს, მაგრამ კარებთან უცებ მოტრიალდა. ხელსახოცით თალები მოიწმინდა და მითხრა. რა გითხრა იცი, ძამიკო? რა კი მაინცა და მაინც აუცილებელია შენთვის ამ შენი გვარის გამოცვლა. მოდი იყავი ბარემეს ტაბიძე და გაათავე საქმე. მეც კმაყოფილი და ნასიამოვნები დავრჩები და მე მგონი არც შენთვის უნდა იყოს შეურაცხმყოფელი და დამამცირებელი ჩემი გვარიო. შეურაცხმყოფელი და დამამცირებელი. მოგლეთ რა ბევრი გავაგრძელო. აი ასეთნაირად გავხდი საბა ჭონჭოლეიშვილი, საბა ტაბიძე. მერე მოგვიანებით საწყალ მამაჩემს წერილი მივწერე სოფელში, რაღაც ბოდიშის მაგვარი ხომ საჭირო იყო მამას გვარს ართმევ. მივწერე რომ მამაჩემო შენ არ გეწყინოს, ასე ხდება მეთქი ჩვენი საქმე ისეთია რომ გვარი აუცილებლად უნდა გამოიცვალო, სხვანაირად არ გამოდის მეთქი. მოკლედ ერთ სიტყვით თუ ამიერიდან აწი როდესმე გაზეთში წააწყდე საბა ტაბიძეს, აი ასეთ გვარსა და სახელს, ამ საბა ტაბიძის ქებას ან გინებას იცოდე რომ ეს მე ვარ მეთქი. მერე კიდევ უფრო მოგვიანებით შევიტყვი რომ მას შემდეგ რაც ჩემზე ასე თუ ისე რეცენზიების წერა დაიწყეს, საწყალი მამაჩემი დარბოდა ამ გაზეთით ხელში მეზობლებში და ამბობდა აგერ რომ საბა ტაბიძეს აქებენ და წერენ ასეთ და ასეთიაო, ეს ჩემი საბაიაო. არ წმუნებდა ვითომ მეზობლებს. მეზობლები ახლა ზრდილობისთვის თავს უკანტურებდნენ, მაგრამ დაჭირებით რა თქმა უნდა არავის არ ჭიროდა ეს ამბავი, ესეც დრომდე რა თქმა უნდა, რომ მე ჩავედი იქ რამდენჯერმე და ყველაფერი გაირკვა. აი ასეთი ამბები იყო ჩემო ბატონო. ახლა რა მინდოდა კიდევ. გავიდა მის შემდეგ დაახლოებით 2.5 წელი. და კიდევ ერთი მეხი დამეცა თავს, მაგრამ სანამ ამ მეხთაცემის შესახებ მოგახსენებდეთ, მანამ მინდა გითხრათ ის ამბავი, რომ ამ 2 წლინახევრის განმავლობაში რაღაც გარკვეულ წარმატებებს მივაღწიე. ამ ეპიზოდურ როლებს საკმაოდ წარმატებით ვთამაშობდი და ჩემი ხელმძღვანელის, თეატრის ხელმძღვანელის მოწონებას და ქებას ვიმსახურებდი და კარგად ვხდებოდა, ხალისიანად მართმევდა ხელს და მithqosh მე-9 ცაზე ვიყავი. ერთხელ ჩვენთან თეატრში რომელიღაც ქარხანასთან იყო შეხვედრა, საშეფო შეხვედრა იყო ასეთი და საღამო კონცერტი იყო ამ შეხვედრის შემდეგ აი ღმერთო რამდენი სიხარული მახსოვს. აი ზემოთ მარჯვნივ საკონცერტო დარბაზში. ეხლა რომ მცირე სცენა დაარქვი. საკონცერტო დარბაზში. იქ იყო შეხვედრა და ერთი ჩვენი სახელიანი და ტიტულიანი მსახიობი უეცრად რაღაც მოულოდნელად ავად გახდა თუ რაღაც მოუვიდა, არ ვიცი, გამოაკლდა ამ კონცერტს და ერთ სიტყვით იქამდე მივიდა საქმე რომ კონცერტი უნდა ჩავრნილიყო. ამ დროს დამიძახა ჩვენმა ხელმძღვანელმა და მითხრა მე ვიცი რომ შენ საკონცერტო ნომრებიც აქვს მომზადებული და ახლა არ დავხვეყიდავ რა დღეში ვარ, გვიშველი გადაგვარჩინე და მითხრა მკრა ხელი პირდაპირ შემაგდო სცენაზე გასულ. გავგიშდი კაცი, მეთქი რა ვქნა? დგევარ მუშების წინაშე, მთელი ქარხნის წინაშე, მაგრამ ხომ იცით ის ამდაზა გაჭირვება მაჩვენეო, მეც ასე მომივიდა ერთხელ უეცრად ომახიანად და რიხიანად დაიწყე, მე თქვენ წაგიგითხავთ თუ წარმოგიდგენთ, აღარ მახსოვს ახლა კარგად ეპიზოდს ილიას კაცია ადამიანიდან და დაიწყე. სასაცილო რამ იყო კნეინა და რეჯანი. ღვინო თანდათან ეკიდებოდა. ლოყები აუხაშხაშდა კიდეც. ტუჩებზე ღიმილი მიეკრა ზედად აღარ შორდებოდა. ქვევითი ტუჩი ძირს დაეშვა და დორბლმა დენა იწყო. თვალები აემღვრა და თავისთავად ეხუჭებოდა. ერთი სიტყვით დარეჯანი კეიფზედ იყო. ლუარსაბით დაითვრა. მიუშვა აღვირი თავის ღვინო მოკიდებულ ენასა და მოჰყვა უთავბოლო კიტინს. ვაი. ენაცვალე
კახეთსა ვერასვარე ასო კახეთი არ ყოფილიყო არც კახური იქნებოდა მაშინ მე რაღა კაცი იქნებოდი ჩემ გათქმულ სახელსა მაშინ ვიღახ მოიგონებდა დღეს თუ ლუარსაბის სახელი იხსენება სადმე ღვინის მადლობელი უნდა ვიყო დღეს თუ კაცი ვარ მე აი ამ შავის ყურძნის წვენით ვარ კაცი საქართველოში ჩემოდანას ორი სარდალებს დიდი მსმენი ვარ დიდი მე რო სიმღერა ვიცოდე კაცო მე რო სიმღერა ვიცოდე მთელი კახეთის ღვინო არ მომელევა ეს არის რო არ ვიცი და სიმღერა ღვინოს ანელებინებს და თორე სხვა პროგრამიშავს ფაშვი კაი მსმელი სამაგ აჰა აშიქ თუნდა 4 ჩაფი ღვინო ჩავა შენ დარეჯან გახსოვს ის იმერელი აი რომ მოვიდა და დადიანის პოვერნია ვარო რო თქო პოვერნია კი არა შენც არ მომიგდა ისა იმერლემა ძალათი გამოგზანის კაცო წადიო კახეთში ერთი დევი კაცი არისო ლუარსაბ თათქარიძეო ოღონდ ის დაგვითრეო და ნახევარ იმერეთს შენ მოგცემთო კაცო ეხლა იმან მე რო დამინახა მივხვდა რა კაციცა ვარ და ამიტომ პოვერნიობა დაირქვა შეეშინდა სახელი არ წახდენიყო ეხლა კვეხნაში გინო ჩამოვართნო და არეგან კვეხნაში გინო ჩამოვართო მაგრამ ჩემი სახელი სათათრე მდინარე ყავარდნილი იმერეთშიაც მისულა ჩემი გება მაშო და აი ამ შენმა უხეილ ლუარსაბმა ისე გაგიხადე ეგ შენი ფხიკიანი იმერელი რო სუ ჩემი მასზე ვაფისებინე აშ თვითონვე მითხრა თავის პირით და ბაყბაღდები ხარო ო თითის მამიკვაკვა და ყურში ჩუმა ჩამჩურჩულა სამაძლევო მაიგეო ნახევარი იმერეთი შენი უნდა იყოსო რომ მეჩილა რასაგვირველია გამოვიტანდი ნახევარ ჩემი მამაპაპის მამულების მაშინ ოხრათ ამრჩებოდა გასულე ნახევარი იმერეთი რაღაც მინუტა აი ეხლა გი ოხრათ აღარ დამჩება დარეჯან ვინაცველი მაგში სტომაქსა შიგეხლა პატარა თათქარიძე ზის და მგონია წითელ ღვინოში ჭუმპალაო მუდირნი მომწუწნო რა ეგ ნაზი ტუჩივი ოი ვინაცველი დარეჯან ეხლა ეგეც ხო შვილი გვეყოლა ეხლა მაგის ქორწილზედაც ვიფიქროთ აი შენ ხო ბძენი კაცი ხარ არა დარეჯან და არც მე ვარ ღვთის მადლით ასულელი 14 წლისა შესრულდება თუ არა როდის შესრულდება 14 წლისა მე მგონი ბევრი დრო არ გაივლის მალე შესრულდება ხო შესრულდება თუ არა ჯვარის დავწეროთ მაგას უნდა მოუცადოთ დარეჯან ენეცელა მაგის ქორწილში შენ ლეკურს არ ჩამოული მე კი შენი წყალობა ისეთ ბუქნას დაული რომ იქაურობა სულ მტვერი ვადინო აი ეხლა ინიმერელსა რო დავათრე იცი რა უთხარი წადი მეთქი საცა შენის თქვა იქა ჩვენიცას თქვი მეთქი და იმერლებსაც უთხარი რაც თქვენი კიკინას და წვენი გამოუვა ერთ ყლაპათარე მეყოფა თქო და ყლუპი კიდე თქვენზე დარჩება თქო ყლაპათარმა ყლუპი და დარჩება მეთქი ხო კარგა მithkos აი გეტაბადე შენა ეხლა მითამ ქორწილია დარეჯან გენაცვალე მითამ ქორწილია ერთი შენებურად დიდოური ჩამოვარე რა მე გამდიდურს დაგძახებ რა არა მითამ ქორწილი ამ კარგი ლეკური იყოს მე პაწპაცინა ნიგზის ტოტს დაგძახებ და პაწპაცინა ნიგზის ტოტი პაწპაცინა ნიგზის ტოტი ჩუპრი ჩუპარი დარე ჯანასა ჩუპრი დარე ჯანა ურა ყროყინებდა სიმღერის ხმაზეთ გაბრუჟებული ლუარსაბი ბოდავდა რაღაცეებსა და ამ ბოდვაში ჩაეცინა კიდეც გაიარა რაოდენმა მე ჟამმა და წუთის სოფლის დაუდგრმელმა ბრუნვამ ბევრი რამ გამოსწვალა დედამიწის ზურგზე ამათ შვილი არ მიეცა დარეჯანმა ერთი აქიმი დედაკაცი იშოვნა და წამლობა დაიწყო ამ დედაკაცმა ერთი რაღაც წამალი მისცა მთელი 2 კვირა ასმევდა და მესამე კვირას ფერხები გააჭიმინა დარეჯანსა დარჩა ქვრივად საწყალი ლუარსაბი წველი დაიყრანა შავები ჩაიცო
თავისი ბედნიერება სულ დარეჯანთან დამარხა. ორი სიამოვნება გადარჩა მტრიალს ქვეყანაზე და ერთი მადა. მეორე ისე რომ ლამაზისეული ფეხით უჯდა. როცა ძილს დააპირებდა ბატონი ფეხებზე და კანჭებზე ხელს უსვამდა და ის იაძინებდა. თორე სხვა რა, სხვა ის პატიოსანი ფაშვი ჩამოეფარდა. ის ხაშხაში ლოყები ჩაუყვითლდა. ის როხის ოდენა დიდი თვალები უგემურად მიელივა. ის სამკეცი ფაფუკი ღაბაბი გუდალეხსავით გაუხდა და ის განსხვავებითი მუდამი ღიმილი სახიდან დაეკარგა. ერთი სიტყვით წახდა კაკალი კაცი, მწუხარება მიცის ეგ. მწუხარება მიცის ეგ. ბოლოს ფერისალობის დღეს რაღაც ეშმაკად ნათლი მამამ ნახევარ ლიტრა კალმახი გამოუგზავნა. ჯავრიან გულზედ ლაზათიანად მიაძღაზე და მოუვიდა კუჭის ამთება და ჩაბარდა პატრონს. მოკვდა ლუარსაბიცა ისე როგორც იხოცებიან ბევრნი ჩვენგანი, რომელნიც არც თავის სიცოცხლით უმატებენ რასმეს ქვეყანასა და არც თავის სიკვდილით აკრებენ. მე დავამთავრე. შენ რაც გინახმენ მკითხველო, გინდა იცინე, გინდა იტირე, როცა ამ ამბავს აიკითხო. ორივე საბუთი ისევ ამავე მოთხრობაში გაქვს. თუ ოდისმე თვალები აგიხილებია და შენს გარშემო რაც გინახავს იმაზე გონება გივარჯიშებია, ნახავდი რომ ხშირად ერთი და იგივე საგანი ზოგს აცინებს, ზოგს ატირებს. მე მინახავს ერთი მოხუცებული ღარიბი შიშველ ტიტველი ფეხებ დახეთქილი დედაკაცი, ვინც ის რაგვარ უბედურობისაგან ლოთად ჩავარდნილი იყო და ლოთობაში სამუდამოდ დაეკარგა ეს თავისი დედაკაცობა და ადამიანობა. მე მინახავს ის საწოდავი დედაკაცი ქალაქის ბიჭებს დაეჭირა და 5 გროშად მთელი საათი ახტუნებდნენ პამპულასა. მე მინახავს რომ იმათში ბევრი იცინოდა და ზოგიერთს კი ამ საწოდავის დედაკაცის მაკყოფაძედ გული უტიროდა. ვინ იყო ამათში მართალი? მოცინარენი თუ მოტირანი? მე მგონი ორივენი, იმიტომ რომ ერთნი თვალით ახედავდნენ მარტო და თვალისათვის მართლა სასაცილო იყო. მეორენი კი თვალითაცა და გონებითაცა, გონებას კი ძნელად თუ გაეცინება. შანს შეიძლება რომ ერთი და იგივე ამბავის სატირალიც იყოს და საცინარიც ეგ იმაზედ არის დამოკიდებული როგორი აგებულების სახარ, თუ იმისთანა გონების ძალა გაქვს, რომ რაც უნდა მწუხარე ჭეშმარიტება იყოს, გულდაგულ შეხვდები და თუ იმისთანა გულიცა გაქვს, რომ უბედურსა და გზაყლარეულს შეიბრალებ, ამისთანა სასაცილო ამბავი უფრო ხშირად უნდა გატირებდე შენ. თუ არა და იცინე. იცინე რამდენიც გენებოს, იცინე და თანაც გაჯავრდი ამ მოთხრობის დამწერზე და მამიგონე ჭორი შემდგომ ჭორების მოგნება გიყვარს რომ მე ვითომც ქართველობას ვღალატობ, რადგანაც იმის სასაცილო ამბავს კი ამბობდა არავმალავ ზოგიერთ გულმოკლე პატრიოტივით. ვიცი რომ ჩვენ და საუბედურო თქვენში მკითხველო ძნელად იპოვება იმისთანა კაცი რომ მართალ სიტყვას გონება გაუსწოროს. ვიცი ეს და მაინც კიდევ პირში როგორც მოყვარე გეტყვი რომ ლუარსაბი და დარეჯანი შენს კალთაში დაბადებულან და შენის ძუძუთი გაზრდილან. გინდა მიწყინე, გინდა არა. თუ იმათ დასცინებ მითამ შენი თავისთვის დაგიცინია. თუ დასტირებ კაი ნიშანია. შანს წუხარ რომ ამისთანანი ვარ შან შენი თავის გასწორების განზრახვა მფრთაიბა. ღმერთმა ქნას რომ ეგრე იყოს. მე თუ შენ მიყვარხარ მკითხველო იმისთვის მიყვარხარ რომ იმედი მაქვს ეგ გასწორების განზრახვა დღესა თუ ხვალე შენში გაიღვიძებს. ამ იმედს ნუ წაგვართმევ. ნუ იფიქრებ რომ ამ მოთხრობა შენი გაჯავრება უნდა. ამას მარტო ის უნდა რომ შენ დაგანახოს რამოდენადაც შეიძლება აქვს შენი ცუდი, შენი ავი რომ იცოდე რა გაისწორო. ესეც იცოდე მარტო შენი მტერი დაგიმალავს შენ სახეზე დურიგობა ნახოს რამე. მოყარე კი მაშინვე სარკეს მოგიტანს რომ გაისწორო და ხალხში არ შერცხო. მეც მოყარესავეთ გექცე სარკე მოგიტანე. ამაზედ როგორ უნდა გამიცხრე. რა უყო თუ ეს სარკე გაბზარული გამოდგება და შიგალაში ლაქებიანიცა. რაც ამ მქონდა ის მოგართი. როგორც შემეძლო ისე დაგეხმარა. თუ მაინცა და მაინც წყრომას არ დაიშლი, შენი ნება
მე შენი წყრომის არ მეშინია. მაშინ მხოლოდ დავღონდები, რომ შენ შეაც მოვტყუდი, რომ შენ ის არ ყოფილხარ, რაც მეგონე. მაშინ გულხელ დაკრებილს ესღა დამრჩება სათქმელად, მე მიყივლია და გათენდება თუ არა, ეგ ღმერთმა იცის. წყრომა კი რო არა ყოფილიყო ეგ გათენება, ჩვენც კარგად გვეწოდინებოდა, როდესაც იქნებოდა. სხვაფრევ შვიდობით ბრძანდებოდეთ და შენდობით იხსენიებდეთ მონასა თქვენს. დიდი ტახში ატყდა, დიდი ამბავი თითქმის ოვაციებამდე მივიდა. საქმე თვითონ გამიკვირდა, რა იყო ასეთი, რა ნახეს ამ ნამარხი და მოგლედ გამოვედი გარეთ, გახარებული შემომეხვიდნენ ეს ჩვენი მსახიობები და მილოცავენ. ერთი ამბით სული დაგული, ახლა ვინ იცის, იქნებ ზოგიერთი მართლა გულწრფელად მილოცავდა, ახლა ძნელია ამის თქმა. შემთხვევაში ერთი იყო დეი და ივეტა, ჩვენი ხანდაზმული მშვენიერი კალი იყო მსახიობი. იმანით რა ყოჩაღ ბიჭო შენ რაღაც კომიკური მონაცემები ქონია. დიახ, ქონია, გარკვეულად ქონია, მომესმა უცებ ზურგს უკან ხმა ეს ჩვენი ხელმძღვანელი იყო. მაგრამ მარტო მაგაში არ არის საქმე. ასე თქვა. მე მოვიდა ხელი ჩამომართვა, მადლობა მითხრა, ყველაფერი ნორმალური იყო და წავიდა. კაცო, ამის შემდეგ გავიდა ერთი დღე, მეორე დღე, მესამე, მეოთხე დღე, ხედავ ეს ჩვენი ხელმძღვანელი რამდენი შემთხვევა რაღაც განსაკუთრებული ყურადღებით მაცქერდება, მაკვირდება, თითქოს თვალებით მბურღავს. გავთავდი კაც მეთქი რა შეა საქმე, რა ხდება კაც. და აი დადგა მეხუთე დღე. სწორედ იმ მეხთაცემის დღე, რომლის შესახებაც წეღან მოგახსენეთ. შევიკრიბეთ პირველ სარეპეტიციო დარბაზში. აი, ზევით არის ეს პირველი სარეპეტიციო დარბაზი. არჩინა. შევიკრიბეთ და წაგვიკითხეს პიესა, ახალი პიესა, დიდი ხელმწიფე, ესე იგი, იგივე ივანე მრისხანე. ამ შემდეგ ხელმძღვანელმა ამოიღო ჯიბიდან გაგეცილი ქაღალდი ორად, გადაშალა და როგორც ჩვეულობდა ხოლმე ის არავის არ უთანხმებდა, იმიტომ რომ თვითონ იყო პირველი და უფროსი თეატრში, გაშალა ეს ქაღალდი და დაიწყო როლების განაწილების კითხვა. დაიწყო ასე ბაშა. ნუ ჩვენ უსმენთ ვზივართ, ახლა გვაინტერესებს ვინაა ეს ბედნიერი, სადაც ხდება ივანე მრისხანე. ივანე მრისხანე, საბა ტაბიძე. ვაი. უცებ გავიგონე რაღაც ბრახტა ვარ რაღაც. გონება დამიბნელდა, თითქოს რაღაც გადამეფარაზეთ, მაგრამ რაღაც საშინელი ხმა იყო კიდევ ეს. საშინელი. მე თითქოს ოდნავ გონზე მომედი და რა ხედავ რომ აი ასე იატაკზე წამოწოლილი ვარ აი ასე ჩემთვის და ბუთბუდებ რაღაცა შემთხვევით ვამბობ კაცო რა უბედური ხმა იყო რა გავარდა ასეთი მე ნუ ახლა თქვენ დაიბერეთ ალბათ მოგლეთ თურმე სკამიდან გადმოვარდი გეფიცებით ყველაფერი ნუ ახლა მე ვიცი თქვენ ამას არ დამიჯერებთ როგორც გენებოთ გნებავთ დამიჯერეთ გნა სკამიდან გადმოვარდი ნუ არ გემას დავანებოთ მოგლეთ 6 თვეს გაუთავებელი მუშაობა დღე და ღამე როგორც იცოდა იმ ცხონებულმა იმან ხო იმისთვის ხო დრო ნორმირებული შრომ არ არსებობდა ხან ღამის 3 საათზე მივდიოდი თეატრში დღე და ღამე მუშაობა ცრემლები იმედები გამოდის არ გამოდის ხან გონია რომ აი ავშენდით ხან დავიღუპეთ ღმერთი შეარცხენს იმას ღმერთი შეარცხენს ვისაც გონია რომ ეს ჩვენი პროფესია ადვილი და იოლია ასეთი უმადური ასეთი ტანჯველი ადამიანის ნერვების დამაწყვეტის სხვა ხელობა მე მგონი არც არსებობს არც მოგლეთ დადგა პრემიერის დღეც ივან კაცი არ არის მთელს რუსეთში რომ მის წინაშე არ მიმიწყოდეს რაიმე ცოდვა
ვიტჭიან ჯველა გულით ხარბი აგროვებს საზრდოს ეზიდება ხორბლის მარცვალსაც მეც 30 წლის მანძილზე ასე ვიქმოდი და უმნიშვნელო სამთავროთაგან სამეფოთაგან შევქან რუსეთის სახელმწიფო ყველა წლი ასე არა და უმნიშვნელო სამთავროთაგან სამეფოთაგან შევქმენ რუსეთის სახელმწიფო ყველა ძლიერი ხმლით მოხერხებით ვიცავდი მემას დღეს მთელს რუსეთში ზომაც წონაც ერთნაირია დღეს მთელს რუსეთში ზომაც წონაც ერთნაირია ზომაც წონაც აგრეთვე რწმენაც ერთნაირია და ვის გადავწეს სახელმწიფო ჩემგან შექმნილი ვის შვილო ივან დამნაშავე ვარ შენს წინაშე დამნაშავე ვარ საკუთარ თავთან ღმერთთან ყველასთან და პატიება არ არის ჩემთვის არც ამ ქვეყნად და არც ცეცაში ივან გამიგონე ეს რა აზრია მეგვია და რა ხმა მოფინეს ბოიარებმა თითქოს მე მოგკალ რას არ მაჩმახავენ ეთყობა გრძნეულებით მომაჯადო ეს ივან როდესაც მეფის გვირგვინს თავზე დაიდგამდა ახალსრულიად რუსეთის ტახტზე ივან შვილო გამიგონე ღმერთო ეს რა აზრია მეგვია და რა ხმა მოფინეს ბოიარებმა თითქოს მე მოგკალ მოიცა შვილო ჯერ გავიხსენო ხო ტახტზე ვიჯექ როცა სიცხის მე მოუწოდე მოეყვანა წყეული ბერი ხო ასე იყო ბოიარინ სიცხი შემოიყვანა ის შენი ბერი რატომ არ მეხვალ დიდო ხელმწიფე ნება მიბოძე მოგახსენე ჯერ კიდევ მასში არ დამცხრალა ეშმაკის სული ის ქედმაღლობას შეუპყრია და გმობის სიტყვებს ლაპარაკობს გახელება რაც გიბრძანე ის შეასრულე როგორ შენს მეფეს არ გსურს უძღვნა მცირე სალამიც სრულიად რუსეთის დიდო ხელმწიფე შენი მეფობის ჟამს ამას არა შენ მეფობ არამედ ჯალათი და მის წინაშე თავით შემით მალე წარუდგები მაშაგრე ფიქრობ რომ ჩემ ქვეყანას ჯალათი მართავ მე ისევ ვფიქრობ როგორც ფიქრობს დღეს მთელი ხალხი მთელი ხალხი ნუ თუ ჩემმა ხალხმა ესოდენ მძიმე და მკაცრი ბრალი დამდო და შენ არა ხარ მოგზავნილი მას შენი ბაგით მამხილებელი ხმა მეტყველებს ჩემი ხალხისა მაშინ განაგრძე მამცნე
ჩემი დანაშაულო. იქნებ გგონია ვერ გაგიბედო, გითხრა პირდაპირ. რაც შთამაგონა უზენაეს მაზეცის მყრობელმა. იმედყარ. შენ კი მისმინე. ვის ტახტად გიდგას ჯალათის კუნძი და ვისი სკიპტრაც ნაჯახია ხალხის კისერზე. შენ ვინც ხელმწიფის სამოსელში მასხარად სჭამხარ და აბინძურებს მინდა გვირგვინს მირონცხებულთა. სთქვი რა სიამე, რა სარგებლობა ნახე იმ სისხლით, რა ის დაყვარე უერთგულეს მსახურთ დახოცვით. მარქვი სად არის სერებრიანი? ანუ სტარიცკი, მაროზოვ, პრომსკი, სალტიკოვ, რასტოვსკი, სად არიან? ინებე, სულთანუსხა, აქ ყველა გვარი, ყველა სახელი გულმოდგინედ შეტანილი მაქვს. მაგისოდაც თელს რუსეთში ცნობილ არიან. ხალხი მათი ცნობს არა იმისთვის, რომ შენ იმათი სისხლი დაღვარე ბოროტის ხელით, არამედ იცნობს, რომ ისინი კეთილს იქმოდნენ. ეგ სულთანუსხა შეინახე და ოდესმე ეშმაკს უჩვენე, რომ მოაგონო თუ რა ერთგული მსახური ხავდი. შენ შეესია ეკლესიას. გაზარცვე იგი. ღვთისმსახურ მწყემსებს ჩამოართვი, რაც კი ებადათ. ხელი აღმართე თვით ღმერთზე და მის სახლს, რაც კი შესწირე შენთა წინაპართ, შენ კვლავ წაართვი. როცა დასაჯნე დიდნი თავადნი და ეკლესიაც გაზარცვე სრულად, შენ ხელი მიხავ უბრალო ხალხს ბოროტზე რახვებით. მამა პაპიდან ერთ ადგილზე მაცხოვრებელნი გადაასახლეს შორეულ მხარეს, რომ იქ შიმშილით ამოგეხოცა. არ დარჩა ქვეყნად მტკაველი მიწა, რომ შენ სოდვაზე არ გაღადებდეს. თვით თათრებიც კი როცა დაიფყარა მათი ქვეყანა, დასავლეთისკენ გადაყარე და მათ ადგილზე ქრისტიანები გადმოიყვანენ. ბოროტება ყველა შენი ნამოქმედარი. შენი აღმზრდელი სილივესტრი ბრძნულად გირჩევდა. ურჯულოზი აგეღო ხმარი, ჯარით დაგეპყრო მათი ყირიმი. რათა საზღვრები ჩვენი მიწის ფართოქმნელიყო, შენ კი უარყავ მისი რჩევა ბრძნული და სარგო და იმის ნაცვლად შეესიე ლიტვას და შვედებს რაღაც უბრალო ლივონიის მოსაპოვებლად. ხოლო მას ჟამსა რაიხელთა ყირიმის ხანმა შემოგვესია და მოსკოვი ცეცხლის ალს მიცა. ბოროტება, ულმობელობა, უგუნურება, ეს არის რითაც მართავ შენ სახელმწიფოს, იყავ წყეული. და წყეულად მოგიხსენიო ნაც დამარადის უკუნითი უკუნისამდე. რაოდენადაც განაჩენი საშინელია, იმდენად ბერო მძიმე არის შენი ბრალდება. მაგრამ მე მეფეს რუსეთისა სულ არ შემფერის ვინმე ბერს უცნობს უპასუხო. აქ მოდი ბერო. ზეამ ტახტის კიბეს გამბედაობით და გონებით მომხიბლე ფრიად. იჯექამ ტახტზე და იხელმწიფე. არა წამების გვირგვინს გთავაზობ, არამედ გვირგვინს ხელმწიფისას მთელი რუსეთის. მაწდრო არ არის ხუმრობისა დიდო ხელმწიფე. უბრძანე ყველა წამიყვანოს საპატიმროში. რატომ საპატიმროში შენ მართებულად მამხილებდი ჩემ შეცდომებში და სანამ ბერად შევდგებოდე ჩემი ცოდვების მოსანანებლად, ნება მიბოძე ერთი სიკეთე მოვიმოქმედო დავსვა რუსეთის ტახტზე ხელმწიფედ მოკრძალებული და გონიერი. შენი სიტყვების სიბრძნე მცანი
ეხლა გვიჩვენე საქმენი შენი გონივრული. აბა, უბრძანე და ნაცვლად ჩემი ბრძანებისა შენი დასწერა. ხელმწიფეო. ამიერიდან შენ ხარ ხელმწიფე. მე აქ ვესწრები რომ დაგეხმარო და ჩაიბარო შენ ხელმწიფება. დასაძლებია დასაწყისი. აბა მეფეო, რით დაიწყე? დაიწყე თუნდაც ლივონიიდან. იქ მყოფ ჯარებს უბრძანე რათა ყირიმზე გაილაშქრონ დაუყოვნებლივ გონებასე თქვი ურჯულოებს ამიყო ხმალი რათა საზღვრები ჩემი ქვეყნისა ფართექმნილი. აბა უბრძანე წერილობით აგერ გოდუნობს. სწორედ მაგ საქმეს ეგ განაგებს შენ ხომ მიუხვდი? მოიარინე რაც სურს ხელმწიფეს. ეგ დამღუპელი ბრძანებაა და უგუნური. რატომ? ყირიმელებზე ძლიერები მითკი არ ვართ, რომ ჩვენ მათ ჭარბობთ რიცხობრივად ან ვაშკაცობით. არამედ რომ გვაქვს იარაღი. მათი ისრები რას გააწყობენ ჩვენს ზარბაზნებთან. და ყირიმელებს დავამარცხებთ უფრო ადვილად, თუ ინგლისიდან სოვდაგრებმა შემოგვიტანეს მეტი მარაგი. მარაგს კი როგორ შემოგვიტანენ, თუ გზა არ გვექნა ზღვაზე სავალი. ამ სავალ გზას კი გვიკეტავენ პოლონელები. ამიტომ იყო დიდო ხელმწიფე შენ გადასწყვიტე არა ყირიმი, არამედ პირველ ლივონია, რომ გზა გქონოდა ხომალდებისთვის. სხვა მხრივ ხელმწიფე იქნებოდა უგუნურები. თავხედო მონავ. როგორ ბედავ რომ არ ასრულებ მეფის ბრძანებას, რა კი იგი ბრძანებს. ყირიმზე წასვლას შანს სხვა გზაც იცის სოვდაგრებისთვის, რა იგი გზა ლივონიიდან აქეთ რომ მოდის, არამედ სულ სხვა. რომელიც ეგ მაგალითის მე რა ვიცი, უთხარ ხელმწიფების რა გზები ეს სასიზღრები. მეფის სიტყვებს ეჭვით უცქერენ, არ ენდობიან ეხლა განსაჯი რა უნდა მექნა მიამათ ხელში. ნუ დამცინე დიდო ხელმწიფე. არავითარი გზები არ ვიცი. გზები სავაჭრო. მაგრამ შენ ასე აჩქარებით წერდი ბრძანებებს დიდ მნიშვნელოვან საქმეებზე, როგორც ეხლა მე მაიძულებ და მაწერინებ. ფიქრობ, რაც უცბად არ დადგენილა მხოლოდ სულელი შესulis მას უცბად. გიქებ ბრძნულ პასუხს მართლაც და არ უნდა გაიძულებდე რომ უცებ ჯარით ყირიმს დაეცე და ეკლავ დარჩეს ლიონიაში. შენ ეს საკითხი ტვინში უნდა კარგად მოხარშე, მაგრამ მე როცა მეფედ ვიყავ, ასეთ საქმეებს სხვა საქმეებით სწრაფ მოსდევდა და ვწყვეტდი კიდეც ალბათ შენც ასე მოიქცევი, ასე მგონია. მე სახელმწიფო საქმეების გამგე არა ვარ. შენ ხარ ხელმწიფე, ხოლო მე ბერი და ეიცოდეს ყველამ თავისი. მაშაგრია, მართალი ხარ, მაგრამ ღვიმეში მე არ მოვსულ ვარ. შენთა საქმეთა მსჯავრ დასადებად არამედ ხალხში, დიახ შენ გახვალ და მსჯავრ შენ ძდებდი ჩემს მოქმედებას, არ ამგონია, კაც გამსჯა გქონდეს და არ ესმოდეს სახელმწიფო საქმენი აზრით. მოვდიოდი რომ სიკვდილი მიმეყო შენგან და არა მისთვის რომ გამხდარიყავ კარისკაცების სამასხარაოდ. მართლაც ესენი შენ დაგცილიან. ოიარებო, ვის უბედავთ ასე დაციმას, იგი ხომ გულით სასურველი მეფეა თქვენი. ასეთი მეფე თქვენთვის სიზმრათაც განუხრელია. ნუ თუ ცილს გწამებთ. თქვენ რომ ასეთი მეფე გყავდეთ, სიხარულისგან ჭკუა გონებას დაკარგავთ. დიახ. სიხარულისგან ჭკუა გონებას დაკარგავთ. ეს იქნებოდა თქვენთან მუდამ თავაზიანი. და თქვენ კი ამ დროს თქვენ საქმეებს მოაგვარებდით. შენ ნაგოი გიხარიან ჯვარსაცომი ბორის გოდუნოვს, თუ უკვე მისგან ჯვარს გაგრული არ იქნებოდი. შენ კი მსტისლავსკი ამ დროს ორივე სტაცებდი ხელში და სადმე შორს გადაგკარგავ.
ნახო უცებ სულ მცირე ხანს ვერც კი იმეთა რომ ფსკოვიდან ივან პეტროვიჩ შუისკი მოსკოვს თავს ესხმის ურიცხვი ჯარი თორა წარმტაციო რომ ტრიალი თავპირის მტრევა გაჩაღდებოდა მთელი რუსეთი ცეცხლის ალში გაეხვეოდა მაშინ რატომ ის ჩემ თორგულობას და თაყვანს არჩცემ სასურველ მეფეს დიდო ხელმწიფე ჩუმად და ემხელით ფერხთა წინაშე დაბლა უფრო დაბლა აი ეს არის თქვენი ხელმწიფე როდესაც იგი შეურაც მხობელ სიტყვებს ამბობდა და მემარცხანდა თქვენს წინაშე დიახ თქვენ მაშინ სიხარულისგან ცას ეწეოდით თქვენ უნდა მარტო ამის გამო მადლობა უთხრა რატომ გამდგარ ხარ განზე გოდუნო მას თაყვანს არსემ როგორ ნუთუმე მეურჩები მე მირჩევნი აქვე მომკლას ჩემო ხელმწიფე ვიდრე თაყვანიце უგუნურს მონას დაბიოს შენ შუისკი შენს მეურჩები დიდო ხელმწიფე ღმერთს მეტყველება მოუწია ჩემთვის ნაკლები და არც ისეთი შემიძლია სიტყვა პასუხი როგორც გოდუნობს მაგრამ აზრით მე თანახმავართ გოდუნობ აი ხედავ მაგათ მედიდურებას შენ კი მათ გამო მე მკილავდი და იწუნებდი ჩემს ოპრიჩნიკებს ოპრიჩნიკებმა ღალატისგან იხსნეს რუსეთი და ამგვარი თავადებისგან რა იყო წინათ რა დაქუცმაცება გვარეულობა ერთმანეთს შორის ჩხუბი და ომი ვინ შემიერთა სახელმწიფო ოპრიჩნიკებმა და თუ აღმოჩნდნენ ოპრიჩნიკებში მოღალატენი გამცემლები როგორც იყვნენ ვიაზემსკი ან ბასმანოვი კარეწარ ქურდებს ადარნახა თვით ქრისტე ღმერთსაც მოციქულს შორის აღმოაჩნდა ერთი იუდა და მოციქული ქრისტეს ყავდა მხოლოდ 12 მაგრამ ქრისტეს იგი იუდა არ დაუჟია მე კი დავსაჯე რადგან მე ხომ ქრისტე არა ვარ დიდო ხელმწიფეო მე მამძიმებ შენი გვირგვინი გამიშო წავალ დამითხოვე გვირგვინი უკვე მძიმე გახდა მაშ შენმა სიტყვამ განმინათლოს გონება ჩემი მინდა შევიგნო რა სიკეთე ან ბოროტება ერთი ამაზე მიპასუხე მე რომ აქედან ცოცხალი გაგიშვა გახვიდე გარეთ და იქ ხალხში ცრუ ქადაგებით რაიც წააგავს თითქოს სიმართლეს მრავალს გზაკვალი აუბნიო და ჩაითრიო ისინიც შენებრ სახელმწიფო დანაშაულში და მე დავსაჯო არა ერთი არამედ სხვებიც რას მოიქმედება სიკეთესა თუ ბოროტებას სტუმხარ სიმართლე ნუ შეგაშინებს სიმართლე ნუ შეგაშინებს მას განვეთ ჩემი ტახტიდან შენ გვირგვინს მთხოვდი იცი რაც გსურდა შენ გსურდა საფლავს ჩასულიყავითა მართალი მსაჯული ჩემი მეტი სახელი შემჩენოდა მხოლოდ ჯალათის აი ამიტომ მთხოვდი სიკვდილს მე კი მოგიწყვენ ჩემი გვირგვინი სახელმწიფო ეკლის გვირგვინი და შენ კი ამ დროს რა გააკეთე
შენ ერთ საათსაც ვერ გაუძელ სამეფო გვირგვინს. მე კი ვატარებ 30 უკვე წელია და არაოდეს მოვღუნულ ვარ მის სიმცინის გვერდში. დაემხე ჩემს წინ. ძაღლო მყეფაო უასწრო და უშინაარსო. მე შენ მოგიძღვნი გვირგვინს, რადგან იგი შენ თვითონ გსურდა. შენ არ მოკვდები შემოსილი შარავანდელი. შენ არ მოკვდები როგორც მსაჯული. არა. მოკვდები როგორც მხდალი. მოკვდები როგორც მომა. ძალიან მიყვარდა ეს როლი. ძალიან. მაგრამ შემდეგ რამდენიმე წლის შემდეგ, როდესაც აკაკი ხორავა ნახე ამ როლში, სიმართლე გითხრათ, ცოტა გული ამიცრუდა. იმდენად, როგორ გითხრათ, იმდენად დიდი, იმდენად მონუმენტური იყო აკაკი. როგორც თავად პიროვნება, ესეთი იყო სცენაზე. რაღაც განსაკუთრებული ძალა ჰქონდა. აკაკი. სხვათა შორის მასზე ჩვენ კიდევ გვექნება ლაპარაკი. გასულა უკეთრო, ჩემს მეგობარ მეხანძრეებს უხერხულ მდგომარეობაში ვერ ჩავაყენებ. წასვლის დრო დამდგარა. აი ამას ხომ ხედავთ? ეს აფიშებია, თეატრის აფიშები. აი ახლა ამას წავიღებ და ჩემს მეზობლებს ცხვირწინ გაუკრა. აბა რა? ამ ტელევიზიამ გააზარმაც ადამიანები. თეატრში ყველამ უნდა იაროს, ყველამ, დიდმაც, პატარამაც. თეატრი ყველა ხელოვნებათა გვირგვინიაო. გოეთემ თქვა. ეს ნამდვილად ასე იყო და ასე იქნება მომდა. და ილია ხომ გახსოვთ? თეატრი ეს იგივე სკოლა, რომელიც ცხოველის ენით ელაპარაკება კაცის სულსა და გულს. თეატრი ხალხის მწვრთნელი, ხალხის გამზრდელი უნდა იყოს. ამასთანაც ისეთი შესაქცევარი და გულის გამრთობი რამ არის, რომ სხვა ამის მეტი არ ვიცით რა. აი ასე. აბა დროებით ერთ-ერთ მომავალ ორშაბათამდე. ნახვა.